ხდები ახლა რომ ძალიან დიდ სისულელეს ამბობ და ვაფშე მაგარი დიეტობა რომ ეგ სკოლაში მოიტანე. კიდე მე გავაკეთო. მე მგონი ცოტა გეშინია. ცოტა გამოყვები? რა? სერიოზულად გეკითხე. გავარკვიოთ ერთხელ და საბოლოოდ. მოიფიქრე. ორ კვირას გაძლევ. რა უნდა მოვიფიქრო? ყველაფერი კარგად მაქვს მოფიქრებული. არა და მორჩა. Bitte nicht an deinen Dienst!